დღევანდელი ჩვენი ვიდეო ეძღვნება სერიალ ცხელძაღლს და უშუალოდ ცხელძაღლის ახალ სეზონს. და ჟანრი თუ ითამაშებს მსოფლიო გადაღებები დიდი ალბათობით, როგორც მაქვს ინფორმაცია, იწყება რეჟისორი ვინ იქნება. კასტინგი თუ იქნება რაიმე ეპიზოდური როლისთვის მაინც ოცნება ამიხდინეთ, რა ეს ძალიან ბევრი ადამიანის ოცნება, მათ შორის ჩემი ოცნებაც. და რა ვიცი, ცხელძაღლში მოხვედრა რა მართლა საოცრება იქნება. უბრალოდ სცენარის ავტორს რაც შეეხება, გამარჯობა, როდის გამოვა სერიალი. რომელ ტელევიზიაში ან პლატფორმაზე გავაო რა. შენის მითხარი სპონსორებთან დაკავშირებით რა ხდება? რამდენი სეზონი იქნება დაახლოებით? გეგმაში როგორც ვიცი არის ჯინორია და კოშკა თუ იქნებიან სერიალშიო. მოგესალმებით, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოით და დღევანდელი ჩვენი ვიდეო ეძღვნება სერიალ ცხელძაღლს და უშუალოდ ცხელძაღლის ახალ სეზონს, რომელიც სულ მალე გამოვა ტელეეკრანებზე თუ სოციალურ პლატფორმებზე, ეს ნელ-ნელა ყველაფერი გამოჩნდება. თქვენ კითხვებს ვუპასუხებ მე, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს დაუგროვდა, მათ შორის მეც. და რაღაც კონკრეტულ კითხვებზე მივიღეთ პასუხები შემოქმედებითი ჯგუფისგან. ცხელძაღლის სეზონს ჩვენი Instagram გვერდი ალბათ ბევრს გაქვთ გამოწერილი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და მოკლედ გამოიწეროთ. ჩვენი არა მარტო სხვა სოციალური ქსელები, ასევე ჩვენი YouTube არხი შეგიძლიათ გამოიწეროთ და ზარის ღილაკიც გააქტიუროთ. ამასობაში უკვე დავიწყოთ ჩვენი კითხვები და პირველ კითხვას გვისმევს ჩაი მიშო. რაზე იქნებაო? სერიალის სცენარზე მოდი ბარემ ვიტყვი, რომ წერის პროცესში არიან სცენარისტები, ჯგუფი და რაზე იქნება? დარწმუნებული ვარ, მე რა თქმა უნდა არც მეტყოდა ესე არავინ კონკრეტულად რაზე არის და დიდი ალბათობით სიურპრიზიც უნდა იყოს ეს ჩვენთვის მაყურებლებისთვის, ასე რომ ყველაფერს ვნახავთ, რაზე იქნება ეს სერიალი და ხო, რაც თავარია მოლოდინებსაც შეეხება რა უყურეთ როგორ არის ახლა სიტუაცია. მე როგორც მაყურებელი და ასე ვთქვათ, ცხელძაღლოლოგი და ცხელძაღლოლოგთა სექტის წევრი, რა თქმა უნდა, ზაზა ურუშაძემ რაც გადაიღო, ყველას გვიყვარს ზაზა ურუშაძის რაღაც საოცარი გადაღებული სერიალი, როგორც პირველი სეზონიდან დაწყებული, მეოთხე სეზონის ჩათვლით. მეხუთე სეზონი ყველა მიჩნდა ერეკლე ბადურაშვილის გადაღებული იყო, ისევე როგორც პირველი სეზონის კონკრეტული ნაწილი. შემდეგ კითხვას გვისმევს ზალ 0-Z. რამდენი სეზონი იქნება დაახლოებით? გეგმაში როგორც ვიცი არის 3 სეზონი და დროთა განმავლობაში კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას გავიგებთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. დღეს მონაცემებით მინდა თქვა, რომ იქნება 3 სეზონი. შემდეგი კითხვა აჩი ქვედატირე BTM. დიდი ალბათობით ბათუმიდან შემოგვიერთდა აჩი. მოგითხვა ბათუმს. როდის იწყება გადაღებებიო? გადაღებები დიდი ალბათობით, როგორც მაქვს ინფორმაცია, იწყება სექტემბერი-ოქტომბრისკენ. მზა პროდუქტს, ასე ვთქვათ, სერიალს რაც შეეხება, მივიღებთ ამ ყველაფერს მომავალი წლის, ანუ 2026 წლის პირველ ნახევარში. ეს შეიძლება იყოს მარტი, ეს შეიძლება იყოს აპრილი, შეიძლება იყოს თებერვალი, ასე რომ დაახლოებით მაგ პერიოდში იქნება გამოსული ცივი ძაღლი. ჩანაცვლებული სახელი თქვი ბარემ. ცხელი ძაღლი, არა და ცივი ძაღლი. შემდეგი კითხვა. ბაქარ შალიკიანი გვეკითხება. ჯინორია და კოშკა თუ იქნებიან სერიალშიო? მოდი ამაზე ბარემ სრულად ვუპასუხებ, ზოგადად თლიან სერიალში რა ხდება ამ მიმართულებით. ჯინორია და კოშკა კი არა, ჩემო მეგობრებო, 80-90% ის მსახიობები, რომლებიც ჩვენს ლეგენდარულ სერიალში იყვნენ, ისევ იქნებიან, რა თქმა უნდა. და უნდა ველოდეთ მოკლედ ამ პერსონაჟების რაღაც ახალ ან ძველ მიმართულებებს და გაგრძელებებს რა. ნონიკაშვილი 27 გვეკითხება. რეჟისორი ვინ იქნებაო? ეს კითხვა არის ის კითხვა, ტოპ კითხვა, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენს სოციალურ პლატფორმებზე ყველაზე ხშირი იყო, ერთ-ერთი ყველაზე ხშირი იყო და მათ შორის ეს კითხვა, რა თქმა უნდა, როდესაც გავიგე, რომ ამ სერიალის გაგრძელება იწყება, მოკლედ მე მაინტერესებდა ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, რეჟისორი ვინ იქნებოდა რა.
როცა ვკითხე და დავსვი ეს კითხვა შემოქმედებით ჯგუფში, ვინც სერიალს აკეთებს, ამეთახმება, რომ წინასწარ არის რაღაც კონკრეტული თემები, რომლებიც ნელ-ნელა უნდათ რომ გახმაურდეს რა. ის მომენტი კი არის სიტყვაზე, არ ვიცით რეჟისორი ვინ არის, არა, ყველაფერი იციან, უბრალოდ უნდათ რომ ნელ-ნელა პატარ-პატარა კითხვის ნიშნები დაგვიტოვან და ნელ-ნელა ყველაფერი გამოჩნდება და ყველანი გავიგებთ, რა თქმა უნდა, ეხლა რა არის დასამალიერებაში. ასე რომ დაველოდოთ, გავიგებთ რეჟისორი ვინ არის, ასევე გავიგებთ ალბათ პატარ-პატარა ახალ მსახიობებს ვინები დაემატებიან, რა პერსონაჟები გამოჩნდებიან და ასე შემდეგ. შემდეგ კითხვას რაც შეეხება ესეც ერთ-ერთი აქტუალური კითხვა იყო, კავეაზე იქნებაო და კავეაზე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, იქნება თუ არა, თვითონაც არ იციან, მიმდინარეობს ამ მიმართულებით უფრო ყველაზე კარგი გზა რომ მოიძებნოს მოლაპარაკების და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთ პლატფორმაზე თუ ისეთ სივრცეში ვნახავთ ამ ყველაფერს, რომ ყველასთვის ძალიან კომფორტული იყოს რა. ადრე როგორც იყო საღამოს რაღაც 9 საათზე თუ 10 საათზე რომ ჩაუჯდებოდით ხელძახს, როგორც ეპოქა შეიცვალა, როგორც დრო შეიცვალა, იმის მიხედვით მოკლედ მოერგებიან დარწმუნებული ვარ დღევანდელ რეალობას რა. შემდეგი კითხვა ჩაკს გვეკითხება. რამდენი სერია იქნება თუ იცით? სერია სიმართლე გითხრა არ ვიცი, მაგრამ დიდი ალბათობით უნდა ველოდოთ როგორც ხელძახს ეკადრება ისე 11 სერია, 10 სერია, 12 სერია, აი მაგ ასე ვთქვათ რეინჯში ტრიალებს ეს ყველაფერი. BMW 22A გვეკითხება. გრძელდება ცხელი ძაღლი, ანუ ახალი სეზონი გამოდის, ცხელი ძაღლის ახალი სეზონი გამოდის, ხალხო, არარეალურია, მაგრამ გამოდის. და კი, გამოდის ცხელი ძაღლის ახალი სეზონი, ძველი პერსონაჟებით და რაც თავარია, რაღაც ახალი მუხტით რა და დაანჩენს უკვე ყველაფერს დრო გვიჩვენებს რა. ხო და BMW 22A გეთახმები, კი ბატონო, ახალი სეზონი გამოდის ცხელი ძაღლის. სახელად ცივი ძაღლი. კითხვები სხვადასხვა იყო ცივი ძაღლი რატომ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე როგორც ხვდები, ძალიან სწორია პრინციპში ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ცხელი ძაღლი იყო ცალკე ეპოქა რა, რომელიც საოცრება იყო ყველა ადამიანისთვის დამეთანხმებით, მაგრამ ეს რაღაც ახალი იწყება, ყველასთვის ახალი იქნება, ძველი ჩვენი მთავარი ეპოქის, ასე ვთქვათ, გაგრძელება, რომელსაც დაერქვა ცივი ძაღლი. სერიალს შეიცვალა სახელი და რაღაც ახალი პერიოდი იწყება ამ სერიალის გაგრძელების შესაბამისად, სახელად ქვია ცხელი, კი არა და ცივი ძაღლი. იური გვეკითხება. და ჟანრი თუ ითამაშებსო? ამაზე შემიძლია დადასტურებულად გითხრათ ეს ინფორმაცია, რომ ჟანრი ლოლაშვილის სერიალში აუცილებლად იქნება. ეს ცოტა პომპეზური ისმენდა. მონაწილეობა შესაძლებელია ან კასტინგი როდის არის? ხო, აი ესეც ძალიან გამეორებადი და ხშირი კითხვა იყო და კასტინგზე ახლა უნდა გითხრათ ესეთი რაღაც. კასტინგთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მესიჯი შემოვიდა როგორც ჩვენს fan page-ებზე, ისე ჩემს პირად TikTok გვერდზე რა და როგორც პროფესიონალურ მსახიობებს, ისევე არაპროფესიონალურ მსახიობებს შეგეძლებათ რა თქმა უნდა კასტინგზე მისვლა, როგორც კი მეტყვიან. ჩემგან გაფრთხილებულები არიან, რომ მოთხოვნა დიდია, გსურთ ნამდვილად სერიალში მოხვდეთ და შესაბამისად კასტინგი როგორც კი იქნება, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი ეს ყველა გვერდი, რომ არ გამოგრჩეთ ეს ნიუსი, ასე ვთქვათ რა, იმიტომ რომ პირველი ზუსტად მანდ დაიდება ჩვენს Instagram გვერდზე, ჩვენს Facebook გვერდზე და YouTube არხზეც შეიძლება ერთი დიდი ჩართვა გაკეთდეს, ასე რომ გამოიწერეთ ყველა ეს პლატფორმა და არხი. GIOS-63 გვეკითხება, როდიდან იწყება გადაღებებიო? გადაღებები როდიდან იწყება უკვე თქვი, დაახლოებით, რა ვიცი, სექტემბერი-ნოემბრისთვის იგეგმება ჯერჯერობით ამჟამად, რო გითხრათ რა სერიალი რა პროცესშია, ამჟამად სერიალი არის სცენარის წერის პროცესში. შემდეგი ირინკა ჩ. კასტინგი თუ იქნება რაიმე ეპიზოდური როლისთვის მაინც ოცნება ამიხდინეთო რა. ეს ძალიან ბევრი ადამიანის ოცნება, მათ შორის ჩემი ოცნებაც და რა ვიცი, ხელძახში მოხვედრა რა მართლა საოცრება იქნება. კასტინგზე ვთქვი, კასტინგი როგორც კი გამოცხადება, პირველი გაიგებთ ჩვენი გამომწერები, ასე რომ გამოიწერეთ არხი და გაიგებთ ყველაზე სწრაფად
ცხელი ძაღლის ირგვლივ ახალ ნიუსებს. შემდეგი კითხვა ჩალ მიშო. ან ჭალ მიშო. არ ვიცი. ან ზუსტად თუ არ იცით როდისთვის ველოდოთ დაახლოებითო. ზუსტად ვიცით როდის უნდა ელოდოთ, უпростоრად ზუსტი პერიოდი ვიცით როდის უნდა ელოდოთ 2026 წლის პირველი ნახევარი დაახლოებით თებერვალი, მარტი, აპრილი ალბათ. მაგას უკვე პროცესშიც გაიგებთ, კიდევ გავაკეთებ მსგავს ვიდეოებს. შემდეგი კითხვა, რომელ ტელევიზიაში ან პლატფორმაზე გავაო რა? ეს კითხვა მეც მქონდა თავიდანვე და თქვენს ლოგიკურია გაგიჩნდებათ კითხვა და დარწმუნებული არიან და მეც ვარ ტელევიზიაში დღევანდელ დროში ალბათ ეს ყველაფერი არ მოხერხდება. იქნება კონკრეტული რაღაც პლატფორმა, რომელზეც ყველა შევესევით და ვნახავთ. ცოტნე კაჭარავა გვეკითხება, კი არა და ალბათ ეს უფრო თავისი გულის ტკივილი თქვა რა. ყველა კითხვა იქნება, რაც არ უნდა მოვიფიქრო. მოგეფიქრებინა, იქნება არ დამთხეოდა. აიც რა ხდება. შემდეგი კითხვა. ციკო 2 გვეკითხება. შენის მითხარი აქ კასტინგთან დაკავშირებით რა ხდება რა? კასტინგთან დაკავშირებით აქამდეც თქვი და გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, ზარის ღილაკიც გააქტიურეთ და ყველაფერი იდეალურად იქნება ჩვენს ყველა პლატფორმაზე თუ იქნები სოციალური ქსელის პლატფორმაზე თუ იქნები გამოწერილი. გებუაძე რომანი გვეკითხება. გრძელდება სერიალი? კი, გრძელდება. ცხელი ძაღლი გრძელდება და ასე რომ ეწველოდები რა. ნიკოლოზ გიგუაშვილი გვეკითხება. ზახარიჩი იქნება, როდის დაიწყება დაახლოებითო? ეს ცოტა წრეზე წავედით, მაგრამ ბარემ უპასუხოთ. ზახარიჩი იქნება, დაახლოებით დაიდება თუ დაიწყება 2026 წლის პირველ ნახევარში. სოსო ამონაშვილი გვეკითხება, კი არა და გვიგზავნის გულს, აბატონო, ანხელ დი მარიას გული ჩემგან. ანხელ დი მარიას სტილში გული ჩვენგან. სოსო ამონაშვილი ასევე გვისურვებს წარმატებებს და დიდი მადლობა და ჩვენც მეც აქედან ვუსურვებ წარმატებებს შემოქმედებით ჯგუფს. შემდეგი კითხვა ლუკა 56. სად დაიდება სერიები, რამდენი სერია იქნება პირველ სეზონში? ესეც უკვე ვთქვი, დაიდება კონკრეტულ პლატფორმაზე, რომელსაც ძალიან მალე გაიგებთ. მე ჯერ ეს ინფორმაცია არ მაქვს კონკრეტულად რომელ პლატფორმაზე თორე გეტყოდეთ. და ხო, პირველ სეზონში დიდი ალბათობით როგორც ჩვენს ცხელძაღს ეკადრება, ისე დაიდება როგორც ძველ ცხელძაღში იყო რა. 10, 11, 12 სერია შეიძლება იყოს. გიორგი ბულისკერია გვეკითხება 56 ნომრით. რამდენი მერიისგან შედგება 6 სეზონი? მერია არ ვიცი ახლა სიმართლე რო გითხრა, აგერ არჩევნები არის მერიის, მაგრამ სერიას გულისხმობ დიდი ალბათობით და ვთქვი რომ მე-6 სეზონი არ იქნება თან ხო აქ შესწორებას გავაკეთებ მე-6 სეზონი არ იქნება ეს სრულიად ახალი ციკლი და ახალი სიცოცხლე არის ასე რომ პირველი სეზონიდან იწყება აქ უკვე ათვლა და რამდენი მერიისგან კი არა და სერიისგან იქნება და დიდი ალბათობით 10-11 რა შეიძლება 12-იც ნახოთ კაშია მარიამ ჟანრი ლოლაშვილი ისევ ხომ იღებს მონაწილეობას ეს არის ყველაზე ხშირი კითხვა რა და ჟანრი ლოლაშვილი ახალ სერიალში აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას. G-Const ქვედატირე. მე-5 სეზონს აჯობებსო. მე სიმართლე გითხრათ ეს ეხლა არ ვიცი ამ გადმოსახედა რა გითხრათ, როგორ გითხრათ, მაგრამ გონია რომ ყველაზე ნაკლებად იყო ცხელი ძაღლის ესთეტიკის მე-5 სეზონი და მგონია რომ ეხლანდელ ახალ სეზონში ის ესთეტიკა არ იქნება დარღვეული, რაც რეალურად ჩვენ გვიყვარს, რასაც ველოდებით. ისეთი ხალხი არიან შემოქმედებით ჯგუფში შეკრებილები, რაც თავარია, რომლებიც კარგად ერკვევიან სერიალში, ირგვლივ ტრიალებდნენ, პირადად მონაწილეობაც მიუღიათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და დარწმუნებული ვარ მე-5 სეზონს ნამდვილად აჯობებს რა. აქვე მინდა ჩავერთო პატარა კომენტარით ცხელი ძაღლის ირგვლივ როცა გაზიარდა ასე ვთქვათ ეს ინფორმაცია რომ ახალი სეზონი იწყებოდა ძალიან დიდი რაოდენობა იყო ძალიან პოზიტიური კომენტარები რომლებიც ძალიან ელოდებით სერიალის გამოსვლას და ასევე იყო ძალიან ნეგატიური კომენტარები
რომლებიც ცოტა გონია რომ ხელს შეუშლის ამ თვითონ პროცესებს რა. ნეგატიური კონტექსტი ძალიან მეტ შეიძლება მქონდეს და ნებისმიერ ადამიანს როცა გაიგებ რომ ზაზა უშადე ცოცხალი აღარ არის და უცებ წარმოვიდგენ რომ ცხელი ძაღლი უნდა გაგრძელდეს რა, მაგრამ მეორე მხრიდანაც რო შევხედოთ ამ ყველაფერს, ის შემოქმედებითი ჯგუფი, რომლებიც ამ ყველაფერს აკეთებს და რაც თავარია, უცხო ხალხი არ არის, ეს ხალხი აკეთებს იმ სერიალს, რომელიც უკვე გააკეთეს. უბრალოდ ზაზა უშადე აღარ არის ჩვენთან და ამ ყველაფერს ის ხალხი მიხედავს, რომლებიც დღეს აქ არიან. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ესე ძალიან ნეგატიურად არ უნდა განვეწყოთ ამ ყველაფერს და პირიქით უნდა მივცეთ ამ ხალხს мотиваცია და გვერდში დავუდგეთ იმ ხრივ, რომ პირიქით ჩვენ ძალიან ველოდებით ამ სერიალის გამოსვლას, ჩვენი საყვარელი პერსონაჟების დაბრუნებას, ახალი პერსონაჟების შემოსვლას და ასე შემდეგ. ასე რომ ნეგატიურად კი არა, პირიქით მივცეთ ამ ხალხს საშუალება, რომ კარგი გამოვიდეს რა ეს პროდუქტი რა და ჩვენგან ჰეითი არ არის საჭირო და მით უმეტეს წინასწარ რო არიცი რა მოხდება. შეიძლება ისე მოგწონთ ეს სერიალი, რომ საერთოდ აღარ არის საჭირო ჰეითი კი არა, მადლობები უხადოთ ამ შემოქმედებით ჯგუფს რა. ასე რომ ეს ყველაფერი რა ვიცი, ეს ჩემი პირადი გულისწყევილია და ჯობია რომ ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ და არ შეუშალოთ ამ ხალხს ხელი. ეხლა ერთიანად ვიტყვი რამდენიმე კითხვას, რომლებიც გამეორდა რა. ნიკოლოზ ელიაძე, როდის გამოვა ცხელი ძაღლის გაგრძელება და რეჟისორი ვინ იქნება და ეს ყველაფერი უკვე ვისაუბრეთ. კათიელი კასტინგი არის ისევ და კასტინგზეც უკვე ვისაუბრე რომ იქნება ძალიან მალე და გამოიწერეთ ჩვენი ყველა პლატფორმა და ამოხტება რომელიღაც დღეს რომ ამ დროს იწყება კასტინგი. ეს უცებ მოხდება სპონტანურად ეგ ყველაფერი. ერთი ვატო X ესე გვეკითხება. შენ ის მითხარ ერთ ფოთში რა მოხდაო რა და ზვია და მაგრად დაამუშავეს რა. ზვია და რო არა, მე მაგ აბეგის ამბავს არ ვჭამდი. ხედავთ. მახარაძე ლუკა, ეხლა ნაღდია თუ არა თო? 200%-იანი. გეუბნებით. რატი ოფიციალ გვეკითხება რეჟისორი და სცენარის ავტორი. ხო, რეჟისორზე უკვე ვისაუბრე, სცენარის ავტორს რაც შეეხება, სცენარის ეს ავტორი ერთი არ არის, ან ჯგუფი არის. სცენარისტთა ერთს გაგიზიარებთ, რომელსაც ყველა ძალიან კარგად ვიცნობს და რა ვიცი, იდეის ავტორიდან დაწყებული სცენარშიც ჩართული არის ჩვენი ოთარ შამათავა, რომელიც აი ცხელი ძაღლი რო იწყებოდა და მთავრდებოდა, იქ რო ეწერებოდა ოთარ შამათავა. დიახ. ოთარ შამათავაც ჩართულია კი ბატონო. დოლმეზაშვილი ვანო გვეკითხება. გამარჯობა, როდის გამოვა სერია? 26 წლის პირველ ნახევარში. ბაჩუკი დოლიძე გვეკითხება. ცხელი ძაღლის ფინალური ფილმი რომ გადაიღონ, ახლა იგივე მსახიობებით კაი იქნება. ფილმი შეიძლება რა, რატომაც არა, მაგრამ ფილმს ერთადერთი ის ახლავს ცუდი რომ მე პირადად ესე ვარ რა, როცა ვიცი როგორ სერიალია, ერთი რაღაც გინდა 1 საათიანი, გინდა 2 საათიანი ფილმი, რაღაც გონია რომ პატარა იქნება ძალიან და ვერ დააკმაყოფილებს ჩვენს რაღაც მოთხოვნებს, ასე ვთქვათ რა, შინაგან მოთხოვნებს. საბა ბაკურაძე გვეკითხება. სიკო ბოზის ტრიკოსსა და იმენა სვეტას ისევ ვიხილავთო და სიკოს და ბოზის ტრიკოს და სვეტა კირიჩენკოს აუცილებლად დაწმუნებულება იხილავთ. მე როგორც ვთქვი, 80-90% ყველა მსახიობი დაბრუნდება სერიალში. ბიცკინა ვანო ბიცკინაშვილი სხვადასხვა ცხელი ძაღლისთვის საკმაოდ დამახასიათებელი გვარია. გილოცა ვანო. ზახარიჩის ნაცვლად ხვის სიმოძებნა გაგიჭირდებათ, საუკეთესო და განუმეორებელიაო რა. გასაგებია რა თქმა უნდა, ანუ ამაში ეჭვით არ შეგვაქვს არავის, ანუ ზახარიჩი რო არა, ეს სერიალი ესე წარმატებას ვერანაირად ვერ პოვებდა, ასე რომ ზახარიჩის ნაცვლად სხვა არ იქნება, ზახარიჩი იქნება. დავით რეკვავა. რაც შეეხება ახალი სეზონის და ძველი მსახიობებიდან ვინ მიიღებს მონაწილეობას. ესე ვთქვი, ესე კონკრეტულად რო არ დავიწყო, ჩამოძრავი ქათამაძე, ლექსო, ინსკირველი, ხალხსანაცვალო, ყველა რა, დიდი ალბათობით, აი ვინც კი რაღაც მაგარი პერსონაჟი ყოფილა იქნება რაღაცა, ყველანი იქნებიან რა, იყო უბრალოდ. ასე რომ, რავი, დაველოდოთ რა, მე როგორც ვთქვი, აი ძირითადი ესეთი ბირთვი შენარჩუნებული იქნება, ვინც ცოცხლები იყვნენ სერიალში. და დანარჩენი ახლა გარდაცვლილებს რას ვიზამთ. შემდეგი კითხვა. შენის მითხარი სპონსორებთან დაკავშირებით რა ხდება?
სპონსორებთან დაკავშირებით მეგობრებო, მინდა გაგახაროთ, რომ არსებობენ უკვე სპონსორები და პროცესში ასევე ესე შეგიძლიათ, რომ თქვენივე კომპანია მოხვდეს ამ ურეიტინგულეს სერიალში და მოკლედ ვისაც გსურთ დასპონსორება ცხელიზაღლის და ცხელძაღში თქვენი ბრენდის თუ კომპანიის მოხვედრა, შეგიძლიათ აი ამ მითითებულ მეილზე და სოციალურ ქსელში დამიკავშირდეთ და დაგაკავშირებთ მოკლედ შემოქმედებით ჯგუფს და შეგიძლიათ მოკლედ გაისაუბროთ და რაც მეტი კომპანია ჩაერთვებათ ამ დიდ პროექტში, როგორც თქვენთვის იქნება ძალიან ფასეული, ისევე პროექტისთვის. ასე რომ დაველოთ, კიდევ ერთი რაც თავარია, ხო? ეხლა რატომ უნდა გამოიწეროთ ეს არხი? მეგობრებო, ამ არხზე დაიდება ის კონტენტი, რომელზეც ყველა ოცნებობდით ალბათ იმ ძველი ცხელიზაღლიდან რომ გქონოდა. ანუ კადრს მიღმა რა ხდება და ეს ყველაფერი ექსკლუზიური წვდომა გვექნება მე ამ არხს, ანუ და ამ არხზე დაიდება ექსკლუზიურად რა ხდება გადაღებაზე, გადაღების მიღმა, როგორ ხდება, როგორ იღებენ სერიალს და ასე შემდეგ. ასე რომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და ასევე სპონსორებს მიმართავ, შეგიძლიათ ეს კონკრეტული კონტენტით, ისე როგორც სერიალი, ისე როგორც ეს კონტენტი, შეგიძლიათ შემოხვიდეთ, გავისაუბროთ და ასე შემდეგ რა. ასე რომ სპონსორებთან დაკავშირებით ინფორმაცია ვისაც გაინტერესებთ, ესეა. ვისაც გსურთ ცხელიზაღლის დასპონსორება, კომპანიებს მომართავ და ბრენდებს და ასე შემდეგ, დაგვიკავშირდით მეილზე, დაგვიკავშირდით სოციალურ ქსელებში და აუცილებლად ყველას შეგიძლიათ რომ გაგვესაუბროთ, გავისაუბროთ და ნახოთ მოკლედ ორივესთვის კომფორტული პირობები, რომ თქვენს ლეგენდარულ სერიალში მოხვდეთ და ჩვენ სერიალსაც კიდევ უფრო შეექმნას ისეთი გარემო, რომ კიდევ უფრო წარმატებას მიაღწიოს. შემდეგი კითხვა, რა ლოკაციებზე იქნება გადაღება? ეს კითხვა ძალიან მაგარი კითხვა, რომელსაც მინდა უპასუხო ძალიან მრავალფეროვნად. გადაღებები იქნება როგორც თბილისში, ასევე როგორც ვიცი იქნება ბათუმში, ჩვენს საყვარელ ბათუმური სეზონი ხო გახსოვთ და რაღაც ნოსტალგიური იქნება და ბათუმშიც იქნება ეს გადაღებები და ერთი რომელიც მითხრეს ეს ინფორმაცია და როგორც მითხრეს ნამდვილია. ეს ერთ-ერთი ლოკაცია იქნება არც მეტი არც ნაკლები იტალიიდან რომში იქნება გადაღებები და ძალიან მაინტერესებს ვინ იქნება, რომელი პერსონაჟი იქნება რომში და რა განვითარება იქნება და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან საინტერესო ლოკაციები გველის და ჩემი ვლოგები ალბათ ნანახი გაქვთ უმეტესობას ლოკაციები რომ მოვიარე სხვადასხვა ჩვენი ცხელიზაღლის სეზონების ფოთი, რაღაც ბათუმი, აჭარა, გონია და რაღაცეები, ასევე თბილისი და მოკლედ აღმოვაჩინეთ გადაღების ადგილები რა და ასე რომ ეგ ადგილები ალბათ გამეორდება და ახალი ადგილებიც დაემატება, ასე რომ ძალიან საინტერესო კონტენტი გევლდება და ერთი კიდევ ხო ჩვენს Instagram გვერდზე ცხელიზაღლის სეზონზე რამდენიმე მომწერეთ რომ თქვენი გაკეთებული რაღაც მიმები იქნება თუ ის გინდათ რომ ჩვენთანაც დაიდოს. ასე რომ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი მიმართულებით რაღაც ცხელძაღს უნდა ეხებოდეს, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გააკეთოთ მიმები იქნება ეს ვიდეოები იქნება თუ როგორი ვიდეოც არ უნდა იყოს, ედიტები მოკლედ, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ და რა თქმა უნდა ჩვენთან დაიდება, სხვასაც უნდა დაიდეს მოკლედ რა და ასე რომ ესეთი ამბებია ჩვენი ცხელიზაღლის ირგვლივ დანარჩენი ეს ჩათვალეთ ანუ ამ ტიპის ვიდეოს პირველი ეპიზოდია, იმიტომ რომ რაღაცები იცვლება, რაღაცები პროცესშია, ხო ხვდებით ხო და რაც უფრო ახალი ნიუსები იქნება, ამ ნიუსებს რა თქმა უნდა დაგაწევთ რა. ასე რომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არა მარტო ჩვენი პოზიტიმის YouTube არხი, არამედ ჩვენი Instagram გვერდი და ჩვენი Facebook გვერდი და დანარჩენი უკვე ჩვენს ჯგუფს შემოვარდით. სუკინტინ სინხრამიაშვილს შემოვარდით. იქ აი ამბები ხდება. ასე რომ ეგ არის რა მე მგონი ამოიწურა ყველანაირი კითხვა, დანარჩენი კითხვები შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ სხვათა შორის, ხო, რა კითხვები გაქვთ, შეიძლება შემდეგი ეპიზოდისთვის, ამ ვიდეოს შემდეგი ეპიზოდისთვის გავამზადოთ ეს ყველაფერი და კიდევ უფრო ახალი ცხელი ნიუსები დაგიბრუნდეთ, ასე რომ გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო და კომენტარებში დამიწერეთ საერთოდ რას ფიქრობთ რა ახალ ცხელძაღზე რა, როგორ ელოდებით, სად ელოდებით, რანაირად ელოდებით, რა გაინტერესებთ ყველაზე მეტად და ასე შემდეგ. Всё, გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. დროებით.